შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს 6 წევრი დააკავეს გამოძიებამ დაადგინა რომ დაკავებულები ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წესების დაცვით მონაწილეობდნენ გარჩევებში და მოქალაქეებისგან მუქარის გზით გარკვეულ თანხას იღებდნენ. ჩემი კოლეგა თამარ გოგესაშვილი მუშაობს თემაზე. თამარ, გისმენთ. Ამ დრომდე რჩებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის სამართლოს წინასწარი მოთავსების იზოლატორში. ისინი მოინახულეს ადვოკატებმა, როგორც დაკავებულთა ინტერესების დამცველები აცხადებენ, ისინი ბრალს არ აღიარებენ. 6 პირი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდებით გუშინ დააკავეს. რამდენიმე მათგანი არის ნასამართლები და მათ საშელახსულების დაწესებულება დატოვეს ამნისტიის შედეგად. აქ შეკრებილები არიან ოჯახის წევრები, რომლებიც სპეცოპერაციის დეტალებს ეყვებიან. მეუბნებოდნენ, რომ ეღიარებინა, იყო ქურდული სამყაროს წევრები და მიეცა აღიარებითი ჩვენება. როგორც ჩვენს გუშინ ჩვენ რო ვურეკავდით, იმიტომ არ დაგვიშვეს ადვოკატები. მაგრამ მან უპასუხო, რა, არავითარი ქურდული სამყაროს წევრი არ არის. არც ერთი ქურდული სამყაროს წევრი არ არის. რომელ ქურდული სამყაროს წევრებზე საუბარი, პატიო სანიჭები არიან. შევდივარ ოთახში და ამ დროს შემოვარდნენ შავ ნიღაბიანი ავტომატ მოჯერის მოღერებული ხალხი, შემოვარდნენ და მე კიდევ დავიბენი და მეგონა ქურდები და მე ვთქვი საქურდალი ჩემს ოჯახში არაფერი არ არის, რაზე მოდიხარ, გაიწიეო და შევარდნენ ამ ავტომატებით ჩემ შვილთან. ეძებდნენ, რას ეძებთ, ვინ ახარ, ვეუბნები, ან ორდერი მაჩვენეთ, ან რაღაცა მაჩვენეთ. არა, მეოთხე სამმართველოდან ვართ, ვეძებთო ნივთს ან ნივთიერებას. სპეციალური ოპერატიული სამძებრო ღონისძიების შედეგად 6 პირია დაკავებული. სპეცოპერაციის ამსახველ ვიდეო მასალას არცელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ოფიციალური ინფორმაციით სპეციალური სამალავიდან ასევე ამოღებულია იარაღი და საბრძოლო მასალები, ასევე აღმოჩენილია დიდი ოდენობით თანხა, რომელიც სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული ოფშიაკისთვის იყო შეგროვებული. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულები აღიარებენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროს. ამ სამყაროს წესების დაცვით მონაწილეობდნენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებში. სამართალდამცველებმა ორგანიზებულ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების სპეციალური სამალავიდან ამოიღეს კალაშნიკოვის კონსტრუქციის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, 2 მჭიდით და 44 ცალი ვაზნით, ასევე ტეტე სისტემის პისტოლეტი, 2 მჭიდით და 16 ცალი საბრძოლო ვაზნით. ასევე ამოღებულია დანაშაულებრივი გზით შეძენილი BMW X5-ის მოდელის მანქანა, რომლითაც დაკავებულები დანაშაულებრივი ქმედების დროს გადაადგილდებოდნენ. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. დაკავებულებისთვის ოფიციალურად ბრალი ამ დრომდე არ წარუდგენიათ. გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლის პირველი ნაწილით, რაც ქურდული სამყაროს წევრობასა და კანონიერ ქურდობას გულისხმობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულებს 5 და 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილი საუბრობდა.